ახალი საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში ამჯერად უკვე მისი ავტორი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ბატონი ნოდარ რებანოიძეა. კანონპროექტის მიღების შემთხვევაში კი ახლად შექმნილი სადაზღვეო კომპანიები მხოლოდ სააქციო საზოგადოების სახით ჩამოყალიბდებიან. ხოლო დღეს უკვე მოქმედ მსხვერპლებს სამართლებრივი ფორმის შეცვლა 2015 წლის 31 დეკემბრიდან მოუწევთ. რატომ გამოვიდა მსგავსი ინიციატივით ნოდარ რებანოიძე და რა არგუმენტები აქვს მას? თემაზე საუბარს სწორედ კანონპროექტის ავტორთან, ბატონ ნოდარ რებანოიძესთან და ასევე GPI ჰოლდინგის მარკეტინგის ხელმძღვანელ თინა სტამბულიშვილთან ერთად განვაგრძობთ. მოგესალმებით, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. პირველი კითხვა ბატონ ნოდართან მექნება. ბატონ ნოდარ, რატომ დადგა უშუალოდ დღის წესრიგში აღნიშნული ინიციატივა? გისმენთ. მოგესალმებით, ესე იგი აქ ძირითადში არის რამოდენიმე ხასიათის სახის შენიშნები. ერთი ნაწილი სუფთა ტექნიკურია, ხოლო მეორე ნაწილი, ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ალბათ ეს არის აქ, რომ უკვე ესე იგი მოთხოვნა გაჩნდა იმპერატიული, რომ სამართლებრივი სამეცნიერო ფორმად ასეთი ტიპის ორგანიზაციისათვის არჩეული უნდა იყოს სააქციო საზოგადოება. აღნიშნული მოთხოვნა სჯერეთ ითვალისწინებს თვითონ ჩვენს მიერ რატიფიცირების ხელშეკრულება და ასევე არსებობს შესაბამისი ფინანსური ინსტიტუტების, სავალუტო ფონდის, მსოფლიო ბანკის შესაბამისი რეკომენდაციები. ანუ ეს მათი რეკომენდაციებია, ბატონო? რა თქმა უნდა, ეს ჩვენ ასოცირების ხელშეკრულებაში ეს გვაქვს ვალდებულებად და ასევე ეს არის კიდევ ამბობ ასე იგი ჩემს მიერ ნახსენები. კი ბატონო, ბატონო, და საინტერესოა რეკომენდაციებია. კი ბატონო, ძალიან საინტერესოა, რას ფიქრობს თვითონ ბიზნესი და ქალბატონ თინასთან მექნება მე შემდეგი კითხვა. ქალბატონო თინა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უშუალოდ როგორ უყურებთ აღნიშნული ინიციატივას ამ შემთხვევაში და რამდენად წაადგება ეს ყველაფერი ამ შემთხვევაში სადაზღვაო სექტორის ოპერირებას? ჩვენ მივესალმებით, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ისეთ ინიციატივას, რომელიც ხელშეუწყობს კეთილსაიმედოობის ზრდა სადაზღვაო კომპანიების. ამ ინიციატივის თავი აზრი სწორედ ეს არის, გარდა იმისა, რომ არის ეს, ასე ვთქვათ, აი ამ ხელშეკრულების რატიფიცირების ხელშეკრულების ერთ-ერთი მოთხოვნა, თუმცა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პატარა ნაბიჯი, რაც კი შეიძლება ამ მიმართულებით გადაიდგას, რადგან კიდევ ძალიან ბევრი ცვლილება და ძალიან დიდი რეფორმა არის გასაკეთებელი იმ მხრივ, რომ გაიზარდოს გამჭვირვალობა ამ სექტორში, გაიზარდოს ანგარიშვალდებულება კომპანიების და სპეციალურში იმისთვის, რომ მაქსიმალურად დაცული იყოს მომხმარებელი. თუმცა ამ პირველ ნაბიჯით, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ეს დადებითი ფაქტორი, ჩვენ როგორც ევროპის ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანიის ვენის სადაზღვაო ჯგუფის წევრები, ცხადია, ბუღალტერიას და ანგარიშვალდებულებას გვაქვს სწორედ ევროპის ასე ვთქვათ სტანდარტები, თუმცა ეს არ ვრცელდება მთლიანად სექტორზე და ცხადია, არის ძალიან ბევრი რამ გასაკეთებელი იმისთვის, რომ ეს სტანდარტები დამკვიდრდეს თუნდაც ეტაპობრივად საქართველოს სადაზღვაო ბაზარზე. ეს ხელშეუწყოს პირველ რიგში, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმას, რომ ყველა მომხმარებელი იყოს მაქსიმალურად დაცული და ასევე ხელშეუწყოს საინვესტიციო კლიმატის გაუმჯობესებას, რადგან ინვესტორი, რომელიც საქართველოში შემოდის, მას ხვდება, ასე ვთქვათ, წელში გამართული, სტაბილური კეთილსაიმედო სადაზღვაო ბაზარი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დიდი პროექტებისთვის, რომელიც ჩვენ ქვეყანაში ხორციელდება და მომავალში გახორციელდება. და ერთი შენიშნაც გვაქვს ამასთან დაკავშირებით, არის რამდენიმე პუნქტი ამ კანონპროექტში, რომელიც ჩვენი აზრით საჭიროებს ფორმულირების შეცვლას, ანუ უფრო დაზუსტებას, კერძოდ ეს ეხება მეთოდოლოგიის ნაწილს. დიახ, მეთოდოლოგია. ცხადია, ზედამხედველობის ფუნქცია არის მეთოდოლოგიის ნაწილში, ოღონდ ფინანსურ მეთოდოლოგიას გულისხმობ და ასე ვთქვათ, არ უნდა გადავიდეს ეს უშუალოდ პროდუქტის ნაწილში, რადგან მაშინ მთლიანად იცვლება. კი ბატონო, ქალბატონო თინა, აუცილებლად ბატონ ნოდართან ამ საკითხს რეკლამის შემდეგ განვავრცობთ. ბატონ ნოდარს კი ვთხოვ დარჩეს ჩვენთან ხაზზე. რეკლამის შემდეგ ვართ ერთმანეთთან ბიზნეს კონტაქტზე, ასე რომ დაგვეუბნოთ. შესაძლებელი ბიზნეს კონტაქტი კვლავ ეთერში. ახალ საკანონმდებლო ინიციატივაზე განვაგრძობთ საუბარს და ბატონი ნოდარ რებანოიძე და ქალბატონი თინა სტამბულიშვილი იღებენ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ბატონო ნოდარ, ჩვენ მოვისმინეთ ბიზნესის პოზიცია და ბიზნესის პოზიცია არის ის, რომ ეს არის მთლიანობაში ზღვაში წვეთი, რაც უნდა გაკეთდეს. მთლიანობაში ბიზნესი ითხოვს შემდეგს: გაიზარდოს გამჭვირვალობა და ასე ვთქვათ, ანგარიშვალდებულება მთლიანობაში სექტორის. კონკრეტულად რა ნაბიჯების გადადგმა იგეგმება ახლო მომავალში, რომ აი საკითხები, რაზეც ბიზნესი საუბრობს და მე აუცილებლად ქალბატონ თინასთან გავა საუბარს მეთოდოლოგიაზე და კონკრეტულად უკვე შემდეგში მეთოდოლოგიაზე განვაგრძობთ ბატონო ნოდარ თქვენთან საუბარი, თუმცა კონკრეტულად ახლო მომავალში რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისკენ, რომ ბიზნესმა ამ შემთხვევაში სექტორმა შეძლოს გამართულად ოპერირება.
Aki, rasakurulia, armodgenit sulebebi, ჩვენ არ ვაბობთ იმით, ახლა ეს სულებები არის ყველაზე მნიშვნელოვანი სულებები და ამით ვთქვათ სულებების საჭიროება აღარ არის. Ფიქრობ რომ სწორედაც რომ აქ ჩვენ ესე იგი გვჭირდება კიდევ ერთ სერიოზული ნაბიჯების გადადგმა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი დარგი გავითარდეს და ამას ვთქვათ კანონმდებლობის უკვე ამას თავისთავად შეუწყოს ხელი და ახლა თავისთავად ახლა წარმოდგენილი ახლა ბუნებრივია გავუდმა თინა, მე ყველაფერში ვეთანხმები რა ასე თქვა, კარგი იქნება თქვათ იმ შენიშნეთთან დაკავშირებით, რაც აქ წარმოდგენ ვარიანტთან დაკავშირებით, თქვათ უშუალოდ ჩვენ გვქონდა მხოლოდ ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტში, როგორც სავალდებულო კომიტეტში მისი განხილვა, ჩვენს როგორც წამყვანთან საფინანსო საბიუჯეტოს ექნება განხილვა, ჩვენ საკომიტეტო განხილვა, როგორც წამყვან კომიტეტს და იმეც გამოთქვა, რომ გაბატონ თინასა მათ შორის თქვათ ამ ბიზნესის წარმომადგენლები აქტიურ მონაწილეობას მიიღებდნენ ამ განხილვაში, თუ რაიმე ისეთია, რომელსაც გასორება უნდა. ასევე ის, რომ მე ვეთანხმები იმაშიც, რომ აქ ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანია თქვათ გამჭვირვალობის გაზრდას, თუნდაც ამ ინიციატივაშიც არის საგარკვეულ ნაბიჯი გადადგმული, რადგან ამ წინადადების თანახმად, ჩვენი საკანონმდებლო წინადადების თანახმად, მსხვერპლის კონსოლიდირებული წლიური აუდიტირებული ფინანსური ანგარიში და ჩვენ ამაზეც უნდა მოგვიანებით კითხავთ პატრონო და თუმცა იყოს ძალიან გამოყენებული უშუალო ბიზნესის პოზიცია მოვისმინოთ ქალბატონ თინას კითხავან რომ ამ შემთხვევაში თქვენთან იყო თუ არა გარკვეული კომუნიკაცია და მეთოდოლოგიაზე ვსაუბრობდით რეკლამამდე და ჩვენ გვაქვს საშუალება რომ კლავინდებულად რეკომენდაციები გავაჟღეროთ ბატონო ნოდართან კი რა თქმა უნდა იყო კონსულტაციები საკმაოდ ნაყოფიერი კონსულტაციები იყო რაც შეეხება მეთოდოლოგია საკმე მგონი ეს პატარა დეტალია და ცხადია ეს ალბათ დაზუსტება აქ არანაირია თქო კონფლიქტი არ არის იმიტომ რომ ყოველს გვესმის რომ ფინანსურ ნაწილში ცხადია რომ ზედამხედველობა უნდა იყოს ბოლომდე ასე ვთქვათ მზად რომ ბაზარზე განახორციელოს კონტროლი ეს იმისთვის კიდევ ერთხელ ვამბობ რომ მომხმარებელი იყოს დაცული და სტაბილურობა იყოს აქ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ბაზარზე ასე ვთქვათ ნდობის ფაქტორი რადგან დაზღვევა არის ნდობაზე დამყარებული ბიზნესი ასე რომ ნებისმიერი ის ნაბიჯი რომელიც როგორც გამჭვირვალებას ასევე ანგარიშვალდებულების გაზრდას ხელშეუწყოს კომპანიების ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ ამით მოიგებს ყველა კომპანია. ეხლა რაც შეეხება იმას რომ საერთო საზოგადოება თუნდა გადაკეთდეს ყველა კომპანია, ესეც ნამდვილად დადებითი ასე ვთქვათ წინ გადადგმული ნაბიჯია, მაგრამ ასე ვთქვათ მომიჯნავე კანონები დიდ მოთხოვნებს არ უყენებენ საერთო საზოგადოებას, რომელიც გარანტირებულად მოგცემდა ჩვენ აი ამ საიმედოობის კუთხით რაიმე წინსვლას. აქ უნდა იყოს საუბარი ალბათ ეგრეთ წოდებული კორპორაციული მართლობის კულტურაზე, წესებზე და სტანდარტებზე. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ბაზარზე და ალბათ სხვა ცვლილებებიც მოყვება იმისთვის რომ აი ამ არსებულმა ცვლილებებმა კანონში კიდევ უფრო დიდი ეფექტი კორპორაციული მართლობის სისტემა რომელიც თქვენ ბძანეთ კონცეფციურად საკმაოდ საინტერესოა ბატონო ნოდარ ეთანხმებით თუ არა ამ პოზიციას და ამ მიმართულებით ახლო მომავალში უნდა ველოდოთ თუ არა გადადგმულ ნაბიჯებს დიახ ფრიანდ ეთანხმები და ზოგადად კარგია როცა თქვა ამ შემთხვევაში ეხლა ამ ბაზრის ყველაზე მთავარი მოთამაშეები და ყველაზე მსხვილი მოთამაშეები სწორედ ისინი ეთხოვენ გამჭვირვალობას და ეთხოვენ თქვა სტანდარტების შემოღებას ეს მარტო ამ მიმართულებით არ არის ჩვენ ახლა მაგალითად მუშაობთ სხვა მიმართულებით მაგალითად ბუღალტრული აღრიცხვის კანონზე სადაც სწორედ უფრო მსხვილი და ესე მთავარი ორგანიზაციები უფრო მეტად არიან მოწადინებული იმისთვის რომ სრულყოთ ეს კანონმდებლობა და კარგი მთლიანად ეთანხმები თქვა ამ მიმართულებით ასაგურველია საერთო საზოგადოება არის ფორმა, რომელიც გარკვეულწილად უფრო რთულია, ნუ კარგი გაგებით რთული. ბატონო და თქვენ დაახლოებით ორჯერ ახსენეთ უკვე ეს მიმართულება და მე ვალდებული ვარ კითხოთ და შემდეგ უკვე ბიზნესის პოზიციასაც მოვისმენ, ანუ კანონპროექტის განმარტებითი ბარათის თანახმად, მსხვერპლი დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურს გასული წლის აუდიტორულ ფინანსურ ანგარიშგებას არა მომდევნო წლის 15 მაისამდე, არამედ 15 აპრილამდე წარუდგენს. რატომ მოხდა ამ ვადის გახანგრძლივება, ასე ვთქვათ? ხო, ესე იგი, ეს არის პრინციპში, თქვა ესე იგი, არის უფრო მეტად ტექნიკურ მიხასიათის ცვლილება. და ესე გახანგრძლივება, ანუ ესეც სწორედ ესე იგი, სადაც რომ კომპანიის ინტერესებს ემსახურება, ეს არ არის ახალ მნიშვნელოვანი დეტალი, თქვა ამ თარიღის ცვლილება. და რაც შეეხება, თქვა ჩვენ თუ იქცავთ, როგორც ლაპარაკობდით, თქვა გამჭვირვალობის დასთან დაკავშირებით, ის რომ ჩვენ ესე იგი, ვთქვით რომ როგორც სამეწარმეო სუბიექტის ესე ფინანსური ანგარიშგება კიდევ გამოიყოს საერთოდ კონსოლიდირებული ანგარიში და რომ ნახლად გამოიკვეთოს
მსხვილი სმეს უშუალოდ წარმოებული, ესე იგი სადაზღვო საქმიანობა, სწორედ ეს არის თქვა გამჭვირვალობისაგან მიმართული და ვთვლი რომ კიდევ ძალიან ბევრი ნაბიჯებია გადასადგმელი. Вот бизнесგან მოვისმინოთ წინადადებები, თქვათ მინდა. თქვენ შეგიძლიათ ბიზნესისგან მოვისმინოთ წინადადებები, ქალბატონო თინა, თუ შეიძლება ძალიან მოკლედ რეზიუმირების სახით, ანუ რამდენად დამაიმედებელია ასე თქვათ ის ნაბიჯები, რაზეც ბატონინო დალისაუბრობდა, კონკრეტულად გამჭვირვალობის მიმართულებით, რომელიც თქვენს წამოჭერით რაღაც თქმა უნდა ერთ-ერთ მნიშვნელოვან ასპექტად. ისმენთ ქალბატონო თინა და ამით ვასრულებთ. კი ბატონო, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ სადაზღვე ბაზარზე ძალიან დიდი რეფორმა ჩასატარებელი, საკმაოდ დიდ ცვლილებებს ველით ჩვენ მომავალ წელს 2017 წელს, 16 წელს და ამ გამოწვევებს, ასე ვთქვათ, სადაზღვე ბაზარი უნდა დახვდეს მზად. ეს ნიშნავს იმას, რომ სადაზღვე კომპანიები უნდა იყვნენ ძლიერები, ფინანსურად სტაბილურები იმისთვის, რომ აი მოთხოვნას, ასე ვთქვათ, უპასუხონ შესაბამისად. ასე რომ ეს პირველი ნაბიჯია და იმედი გვაქვს, რომ დაჩქარდება, ასე ვთქვათ, პროცესი და სხვა ცვლილებები, რაზეც ბატონინო დარისაუბრობდა, ისიც დროში უბრალოდ სწრაფად განხორციელდება, რადგან აი ეს რეფორმები, რომელიც მოსალოდნელი, აუცილებლად მოითხოვს სწორედ ამგვარ ნაბიჯებს, რომ თქვათ, იქ დარეზერვებული იყო შესაბამისი თანხა, კაპიტალი იყო შესაბამისი და ყველა სადაზღვე კომპანია, რომელიც იქნება ლიცენზირებული, მომხმარებელი იყოს გარანტირებული, რომ რაიმე ზარალის დროს ან როდესაც საჭირო კომპენსაცია ზარალის ანაზღაურება, სადაზღვე კომპანიები პინათლად შეასრულებენ მოვალეობებს. ეს არის ამ ინიციატივების თავი დედაზრი და კიდევ ბევრი რეფორმა არის სამხრეთ ჩასატარებელი. კი ბატონო, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ იღებდით მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში, მაყურებელს შევახსენებ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ბატონინო დარებანოვიძე და GPI Holdings მარკეტინგის ხელმძღვანელი ქალბატონი თინა სტამბულიშვილი პასუხობდნენ ბიზნეს კონტაქტის კითხვებს.